ახლა კი როგორ იქცა საერთაშორისო ტერორისტი ნაციონალური მოძრაობის პროექტად და როგორ იყენებდა მას საკუთარი მიზნებისთვის სააკაშვილის ხელისუფლება იმედის კვირამ ექსკლუზიური ჩვენებები მოიპოვა, რომლითაც ირკვევა, რომ 2010 წელს აჰმედ ჩატაევის უკრაინიდან ექსტრადირებისთვის მაშინდელმა ხელისუფლებამ საქმე შეკერა და წლების წინ მომხდარი მკვლელობა გახსნილად. ჩატაევი კი ბრალდებულად გამოაცხადა, თუმცა დღეს მოწმეები ყვებიან, რომ მათ ცრუ ჩვენებები მიაცემინეს. ამის შემდეგ აჰმედ ჩატაევი იქცა ქვეყნის დიდ პრობლემად, რომელიც ბოლოს გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ჩატარებული მასშტაბური სპეცოპერაციით დასრულდა. გაყალბებული საქმე და ტერორისტი, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლებასთან თანამშრომლობდა. იმედის კვირა მოწმეებს მიაგნო, რომლებიც ყვებიან, თუ როგორ მისცეს ზეწოლის შედეგად ცრუ ჩვენებები, რაც საქართველოში აჰმედ ჩატაევის ჯერ ექსტრადირების, შემდეგ კი მის წინააღმდეგ აღძრული სისხლის სამართლის საქმის შეწყვეტის მიზეზი გახდა. საქმე 2003 წელს შოთა დადვაძის მკვლელობას ეხება. წინა ხელისუფლება 21 წლის ბიჭის მკვლელობა გახსნილად 2010 წელს გამოაცხადა და ბრალი საერთაშორისო ძებნის ჩატაევს დაუსრებლად წარუდგინა. ბრალდება კი დეტექტივ მამუკა ანიაშვილის მითითებით ცრუ ჩვენებებით გაამყარეს. მან ამიხსნა, რომ არანაირი პრობლემა არ მექნებოდა, უბრალოდ ეს იყო პოლიტიკური თემა, რადგან მას უნდოდა, ანუ ალბათ მის ხელმძღვანელობასაც, რომ გადმოეყვანათ ერთ-ერთი პიროვნება სხვა ქვეყნიდან. თურმე ყოფილა რაღაც ჩატაევთან დაკავშირებით. მოვაწერე ხელი დოკუმენტს, რომელიც არც ვიცოდი საერთოდ რა ეწერა იმ დოკუმენტში. მითხრა, რომ კიდებოდა იმას, რომ უნდა ჩამოეყვანათ საქართველოში. ხო, აი უკრაინიდან უახლესი გამოხდა. და მე მგონი, უნდა ჩამოეყვანათ იქიდან. და ამიტომ აი უკეთებდნენ ვიტო. ანუ ამიტომ დასჭირდა ანიაშვილს თქვენი დახმარება, ასე აგიხსნათ? ხო, მე მგონი, ხო. ცრუ ჩვენებიდან ზუსტად ორ თვეში დადვაძის მკვლელობის საქმის გამო უკრაინიდან ჩატაევის ექსტრადირება განხორციელდა. გაყალბებულ საქმეს კიდევ უფრო ამძიმებს ის ფაქტი, რომ მოკლულის ოჯახმა 15 წლის შემდეგაც არ იცოდა, რომ შოთა დადვაძის მკვლელობის საქმე წინა ხელისუფლებამ გახსნილად გამოაცხადა. ამბავი ამის შესახებ მათ მხოლოდ იმედის კვირისგან შეიტყვეს. არავინ არ დაკავშირებიათ, რომ გაიხსნა თქვენი ძმის მკვლელობა? ისიც არ იცოდით, რომ აჰმედ ჩატაევი იყო ძებნელი თქვენი ძმის საქმეზე? რას ლაპარაკობთ, კაცო? ეს არის დოკუმენტები, რომლებიც ასევე იმედის კვირის ექსკლუზივია. დოკუმენტების მიხედვით დგინდება, რომ საერთაშორისო ტერორისტმა აჰმედ ჩატაევმა 2012 წელს საქართველოს საზღვარი უპრობლემოდ 9 ჯერ გადაკვეთა. ზოგჯერ საკუთარი სახელით და გვარით, ზოგჯერ შეცვლილი მონაცემებით. ჩატაევი უპრობლემოდ შემოვიდა საქართველოში ლაფანყური სპეცოპერაციამდე 10 დღით ადრე სარფის საბაჟოდან. საერთაშორისო ტერორიზმში მხილებული ადამიანი იყო ნაციონალური მოძრაობის პროექტი ამ ადამიანის მიმართ. საქართველოში სპეციალურად შეიქმნა საქმე, რომელიც იძლეოდა საშუალებას, რომ ეს ადამიანი გაეშვათ. ასეც მოიქცა ნაციონალური მოძრაობა თავის დროზე და გამოიყენა ეს ადამიანი თავის პროექტად. ის ასრულებდა ოპერატიულ დავალებებს ნაციონალური მოძრაობის და კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილის და ამ მიზნით იქნა თავის დროზე გამოყენებული. ეს არის ხელისუფლება, რომელმაც გაათავისუფლა პოლიტიკური ვითომ პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებული ადამიანები, მათ შორის ტერორიზმში ბრალდებული პირები და შემდეგ სავარაუდოდ სწორედ მათი ხელის დაფარებით შედიან და გადიან ასეთი ადამიანები საქართველოს შიგნით. ეს მუდმივი გადაბრალება ნაციონალურ მოძრაობაზე, მე მინდა მიმართო ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლებს, ისე როგორც ივანიშვილს, რომ აღარ მუშაობს. ჩნდება კითხვა, რა მიზნით შემოიყვანა სააკაშვილის ხელისუფლებამ ჩატაევი საქართველოში ლაფანყური სპეცოპერაციამდე რამდენიმე დღით ადრე? ისინი გაიყვანეს და კირნათის მიდამოებიდან გააპარეს თურქეთში, გაუშვეს თურქეთში, როგორც კირნათი, ისევე ხმარობთ ახლა ეს ტერმინი. პრინციპში ჩატაევი, რომელიც აი ახლა შარშან წლისთავი სრულდება რა, შარშან შემოვიდა საქართველოში, იმ ტერიტორიიდან შემოვიდა, საიდანაც მაშინ გაიყვანეს ესენი, საიდანაც ეს მაშინ გააპარეს თურქეთში. ესე იგი, აი წყობა, ეს ტერიტორია მათთვის ცნობილი იყო, როგორც გარკვეული კორიდორი. აჰმედ ჩატაევმა სასჯელ აღსრულების დაწესებულება 2013 წელს დატოვა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით მას ჯერ გირაო შეეფარდა, შემდეგ კი პროკურატურამ სისხლის სამართლებრივი დევნა ჩატაევის წინააღმდეგ საერთოდ შეწყვიტა. მაშინ მოწმეებმა აღიარეს, რომ იარაღი, რომელიც ლაფანყურის სპეცოპერაციისას უპოვეს ჩატაევს, მესაზღვრეებმა ჩაუდეს. მაშინ, როცა ჩვენ მოვიდით ხელისუფლებაში და
სასამართლოზე მესაზღვრეებმა თქვეს, რომ ჩატაევს იარაღი არედო და ჩვენ გვაიძულეს, რომ ჩაგვედო, ეს ბუნებრივია იყოს საფუძველი ნორმალურ ცივილიზებულ სახელმწიფოში გაგვეთავისუფლებინა და დიახ, მან დატოვა საქართველოს ტერიტორია და ჩვენთვის ეს უკვე იყო იმის ნიშანი, რომ ის ქვეყნიდან გავიდოდა. დანარჩენი სხვა საკითხი იყო. ამიტომ თუ სანამ პასუხისგებლობაზე საუბრობთ, ვისაუბროთ პირველ რიგში და ამ კითხვებზე საჯაროდ გაგვცენ პასუხი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ის ტერორისტები, რომლებმაც ჯარისკაცები მოგვიკლეს, სააკაშვილმა გააპარა ქვეყნიდან. ციხიდან გათავისუფლებული აჰმედ ჩატაევი მოგვიანებით საქართველოს ხელისუფლების დიდ პრობლემად იქცა. 2017 წელს ის საქართველოში სასაზღვრო გამშვები პუნქტის გვერდისავლით, სწორედ იმ მარშრუტით შემოვიდა, რომლითაც ლაფანყურის სპეცოპერაციის შემდეგ ჯგუფის გადარჩენილი წევრები საქართველოდან გააპარეს კირნათი მარადიდის მწვანე ზოლის გავლით. რამდენიმე საათიან ანტიტერორისტულ ოპერაციას გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ერთი წლის წინ სპეცრაზმელი სიცოცხლე ემსხვერპლა. თითქმის 24 საათიანი ოპერაციის შემდეგ ქართულმა სამართალდამცველებმა სამი ტერორისტის ლიკვიდაცია შეძლეს. სამიდან ერთ-ერთი აჰმედ ჩატაევი იყო. არსებობს დადასტურებული ცნობები იმის შესახებ, რომ თურქეთიდან კირნათი მარადიდის მწვანე ზოლის გავლით შემოსული ეს ჯგუფი საქართველოს ტერიტორიაზე მასშტაბურ ტერორისტულ აქტებს გეგმავდა.